მორა მე რო დილით რო გავიღძე, დილით ზაღებდამეზარ დის წაკითხვა, ტელეფონში შესვლა მერჩივა. აი ხო მე ხო მღვდელი ვარ, მეც კი დამეზარა დილით, მაგრამ საერთოდ აღარ მოგიდო მერე ტელეფონს ხელი. ავდექი და ცოტა წავიკითხე, სახარება წავიკითხე, იმედსად, იმიტომ რომ ის ტელეფონს რომ მოკიდები ხე, მთელი დროს დავკარგავდი მერე. იმას ვეღარ შევ, ძალიან მეჩქარებოდა რომ წამოსულიყავი. ხო, ეხე საკუთარ თავზე მუშაობა იწყება ყველაფერ. თქვენ დღეს ამ სკოლაში სწავლობთ, მოსწავლეები ხართ, დღეს სწავლა დაგეზარება და წინას რო არ წაეკითხავ. ახალ ქვეყანას გამოადგები? მითხრე რა გამოადგები ქვეყანას? არა და ტელეფონში ჯდომა უფრო მარტივია თუ წიგნების კითხვა? რო თქვენ მარტივია ტელეფონი, ხო? თქვენ კი არა, მე მიჭირს არ მოდარ, თქვენ როგორ გაგიჭირეთ, წარმოგიდგენთ ახლა მე თან ვიცი ეს რამხელა ზიანის მომტანია ზოგჯერ თუ არასწორად ხარობ ამ ტელეფონს. ამიტომ ნახეთ, დრო არის ყველაზე ძვირფასი რამე. ყველაზე ძვირფასი რამეა დრო. და თუ ამ დროს სწორად არ გამოიყენებ, არ აი არ განაწილებ დროს სწორად, დროს უკან ვეღარ დააბრუნებ ვერასოდეს, ეს უკან დრო უკან აღარ ბრუნდება, ეს რო წავიდა, ეს უკან აღარ დაბრუნდება აღარასოდეს. დღეს ერთ დღეს დაკარგავ, ხვალ მეორე დღეს დაკარგავ, ზეგ მესამე დღეს დაკარგავ, მეოთხე დღეს დაკარგავ და მერე ამჯერად მეტად ხდება ცხოვრებაში. რაც არ ხო ქრისტიანები ხართ თუ ქართველები ხართ, ხო უნდა იყოთ ეკლესიურები.